1993 წლის 15-18 მარტის მოვლენები საქართველოს უახლეს ისტორიაში ქართველ მეომართა გმირობისა და თავგანწირვის მისაბაძი მაგალითია. ეს მნიშვნელოვანი გამარჯვება აფხაზეთის ომის ერთი წარმატებული ეპიზოდია. ქალაქ სოხუმზე გუმისთის მიდამოებში რუსეთის სამხედრო ძალებმა ფართომასშტაბიანი იერიში ჰაერიდან, ზღვიდან და ხმელეთიდან განახორციელეს. სოხუმის მისადგომებთან სასტიკი ბრძოლები გაჩაღდა. შეტევაში აფხაზური შენაერთებისა და რუსეთის თავდაცვის სამინისტროს საჯარისო ნაწილების გვერდით ჩრდილოეთ კავკასიის ხალხთა კონფედერაციაში გაერთიანებული ქვედანაყოფები, დაქირავებული კაზაკები და ბაგრამიანის ბატალიონი იბრძოდა. გამარჯვების მიუხედავად ქართული მხარე იერიშზე არ გადასულა. ჯარი კონტრშეტევის ბრძანებას ამაოდელოდა. მნიშვნელოვანმა სამხედრო წარმატებამ კონფლიქტის შედეგზე გავლენა ვერ მოახდინა. მოწინააღმდეგე მხარემ ამ ბრძოლაში 1500-მდე მეომარი დაკარგა. უმძიმეს და უთანასწორო შეტაკებას ქართული მხრიდან 127 ჯარისკაცი შეეწირა, ხოლო 350-მდე დაიჭრა. ყოველწლიურად 15-18 მარტს აფხაზეთში განვითარებულ ტრაგიკულ მოვლენებთან დაკავშირებით გმირთა მოედანზე მემორიალთან იკრიბებიან საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები, ომის ვეტერანები, დაღუპულთა ოჯახის წევრები და პატივს მიაგებენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში დაღუპულ მეომრებს. წელსაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტანგ ყოლბაიამ, ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ გია გვაზავამ, ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრებმა და უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა, ომის ვეტერანებმა, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებმა და სტუდენტებმა საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინებით შეამკეს. შემოტევა იყო ძლიერი, ჩვენ გვებრძოდა რუსეთის არმიის შენაერთები. იყვნენ აფხაზებიც, ოსებიც, სომხებიც, ბაგრამიანის ბატალიონი. რამდენად გასაკვირი არ უნდა იყოს, ჩვენ ამას გაუძელით. რა თქმა უნდა, დავკარგეთ ღირსეული ბიჭები. ეს ტკივილი არის, ძალიან დიდი ტკივილი არის, მაგრამ გავიმარჯვეთ ნამდვილად 16-17 მარტს. სულისკვეთება იყო პატრიოტული, ყველა ერთ აზზე ვიყავით, რომ ჩვენ აჩაგვებარებია სოხუმი, ჩვენს უკან იყო მოსახლეობა, რომელსაც არ დაუტოვებივართ, რომელიც ზურგს გვიმაგრებდა, საუბედუროდ მოსახლეობაც დაიღუპა ამ ომში, ქეც ვიხრით მაგაწინაში ყველა დაღუპულის, მადლობას ვეუბნებით იმ დედებს და იმ ხალხს, ვინც ჩვენს გვერდში იდგა და დღესაც ფიქრობს აფხაზეთში დაბრუნებაზე. ყველა ვიყავით მობილიზებული, ყველა ვიყავით მზადყოფნაში, მეორე დღეს უკვე დღისით გამთენიისას ზემოთ აჩადარის ხიდზე უნდათ გადმოსულიყვნენ იმ პოზიციებით, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს. ყველა იყო, რუსიც იყო, აფხაზიც იყო, სომეხიც იყო, ჩეჩენიც იყო. ჩვენი ბიჭების თავგანწირვით მოხდა მათი შეჩერება. ძალიან კარგად იმუშავა არტილერიამ სამხედრო თვალსაზრისით. 16 მარტს ჩვენმა შენაერთებმა უჩვენეს თუ როგორ შეიძლება დაიცვა შენი მიწა. და იქ ადგილობრივი მოსახლეობის ძალისხმევით ჩვენი სახელოვანი ბიჭების მიერ საკმაოდ დიდი ძალა იქნა მოგერიებული და ის ბრძოლა ქართულმა შენაერთებმა ღირსეულად მოიგეს. მოლაპარაკება დღემდე გრძელდება ჩვენს ოპონენტებთან, აფხაზებთან ძირითადად და სამწუხარო ის არის, რომ დღემდე გავლენა რუსეთისა ამ ტერიტორიაზე გრძელდება და დღეს ის ოკუპირებულია რუსეთის სახელმწიფოს მიერ. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა იმ ბიჭებს, ვინც ყველაზე ძვირფასი რაც მათ ჰქონდათ სიცოცხლე მოიტანეს სამსხვერპლოზე, რამე თუ მათ შეგნებულად გააკეთეს ეს თავისი სამშობლოს, თავისი კუთხის, თავისი ოჯახის, თავისი ქალაქის დასაცავად. ეს იყო ქართული მხედრული ნიჭის, მამაცობის, სამშობლოს სიყვარულის არაჩვეულებრივი დღე. მე მეამაყება, რომ ჩემი თვალით ვნახე ეს ყველაფერი. იმ დღეს ქართული ლაშქარი გადაიქცა ქართულ ჯარად და артиллерიის დღე დაწესდა. ჩვენ ვეუბნებოდით ბევრად უფრო ძლიერ მტერს, როგორც რიცხობრივად, ისე შეიარაღებით. ეს იყო ჩვენი მეომრების უდიდესი გამბედაობის დღე. ქალაქი, რომელიც იბომბებოდა ჰაერიდან, მიწიდან, ყველა მხრიდან გადაურჩა ამას, იმიტომ რომ ჩვენმა მეომრებმა, ჩვენმა артиллериამ საოცარი წინააღმდეგობა გაუწია და პროფესიონალურად იმოქმედა. მე მახსოვს სული შეფასებები იყო მე ამ დღის, რომ არც ერთი კვადრატი მოწინააღმდეგის დარჩენილი არ იყო დაუბომბავი ჩვენი артиллериისგან. ესე იგი ძალიან დიდი ზიანი მიაყენეს მტერს და მე უკვე 16, 17, 18 როდესაც წავიდნენ ეგრეთ წოდებულ გაწმენდაზე, იქ კიდე ცალკე მამაცობა იყო. იმ დღეს რო გაეცათ ბრძანება წინსვლის,
შეიძლება ეს ბრძოლა გადაზრდილიყო დიდ გამარჯვებაში, მაგრამ ისე პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ ეს პროცესი ჩააგდო და პრაქტიკულად მიიყვანა იმ შედეგამდე, რომელიც დადგა მთლიანად ამ კონფლიქტის შემდგომ. მერე იყო განიარაღება და საბოლოოდ ჩაბარება პრაქტიკულად აფხაზეთის. იმ დღესვე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებამ და დევნილმა საზოგადოებამ მემორიალი საქართველოსთვის ყვავილებით შეამკო. ჯუმბერ ბეთაშვილის სახელობის აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ქართულ და აფხაზურ ენებზე წაიკითხეს ლექსები და გაიხსენეს სამშობლოსათვის თავდადებული გმირები.